მეგრე ხარი რო არის. გავიგე რა. რა უნდა ვიცი? დინა პეჩენია სახეში. დასხედით. გამარჯობა მას. გამარჯობა. დასხედით. სად არის ხალხი? რა ხდება ეს რა ამბავია კაცო? თქვენ მე რა გითხარით? პატივცემულო, ეს პომპეზური არ გვინდოდა ყოფილიყო დღევანდელი საღამო და დანარჩენები გავყარეთ. მომისმინეთ კარგად. ხო მოვიდა შემოდგომა, მე რა გითხარით თქვენ? რას გეუბნებოდით მე თქვენ გაზაფხულზე? რომ ხმებს შემოდგომაზე ითვლიან. და დაიმახსოვრეთ, ეს ჩვეულებრივი სკოლა არ არის. ეს არის პოლიტიკოსების სკოლა. და ვისაც არ შეგაქარის სიმკაცრე, მოთხოვნები ძალიან ამყვა ეს. და ვისაც არ შეგიძლიათ, ამზადით და გადადით სამოქალაქო სექტორში. გასაგებია ხო? გასაგებია. დიახ, გადაჩერეთ, დიახ. უარი გასაგები და ვაიდე და ვინ დავიდო ეს კომპრომატი აქ? ეს კომპრომატი ვინ დავიდო აქ მითხარით? რომელმა დადო ეს კომპრომატი? შემიშვით, ქვე უნამუსოებო, თქვენ შემიშვით, გამიშვით, გამოცდები რო გააყალბეთ. ის სად არის? ის სად არის? ის გამოახედეთ ის თქვენ უნამუსოებო თქვენ. როგორ არ გწვენიათ თქვენ? როგორ არ გამოახედეთ ის სად არის? რა ხდება? თუ ხედავთ რა დღეშია, რა და ნათელაშვილია მოსული აქ შემოსვლაუდა. არის სამი ნორმალურად და უარეს დაგემართა. გასაგებია ხო? შეგეუბნები, შეგეუბნები. რა არის მას? რო გეღიმება ულვაშებში ერთი სამი ანდაზა არ იცი ზეპირად, რა გეცინება და ვის ეუნებით მას? მე მეუნებით სამი ანდაზა არ ვიცი ჩემზე ამბობ? შენ რანაირად მიყურებს უცხოად? მე ეხლავე გეტყვით საბა. შეგეუბნები. გეტყვით ეხლავე პატივცემულო. ურემი რომ გადაბრუნდება გზა მერე გამოჩნდებაო ეტა რაზ. ფიცი წამს ბოლო მაყურებსო ეტა დვა. შეძახილმა ხე გაახმო ეტა ტრი. ალასანია ეტა ჩეტირე. თავ დაცვა. აი ობდა. გამარჯობა, გამარჯობა პატივცემულო ნიკო. გამარჯობა. მე მესამე ჯგუფიდან ვარ, მარშამია ვარ. თქვენთან გამოცდაზე ვერ ვიყავი რა ჯანმრთელობის გამო და ახლა ჩაგაბარებ თუ შეიძლება რა? შეიძლება ხო? მოდი. ერთი წუთი დამელოდეთ თუ ზებ ამბავს გამოცდი და აი, თქვენ დამისვით კითხვა და მე გიპასუხებ, არ არის პრობლემა. უახლესი ისტორია მომიყევით. ეხა უახლესი ისტორია საიდან იწყება რა 88 წლიდან, როცა რეალურად დაიწყო საბჭოთა კავშირის დაშლა, ნუ საქართველომაც აიღო დამოუკიდებლობა. მერე ეხა 91 წელს ამოხდა ხო ზვიადიმ მოაწერა ხელი 9 აპრილს მოაწერა გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობა, მერე 95 წლის 24 აგვისტოს საქართველოს კონსტიტუცია მიიღეს, ნუ იქ ეროვნული მოძრაობა იყო ჩართული. აი ეს ყველაფერი მოდის მაქედან. კარგი, გასაგებია, იცი, გასაგებია. და ის მითხარი რა ქვია, საგარეო პოლიტიკის შესახებ. საგარეო პოლიტიკაში რა ხდება ეხლა რეალურად ამერიკაში კრიზისია, ნუ საგარეო ვალები აქვს, მთავრობა იყო გაჩერებული. თავისთავად იქ არის რაღაცები, რუსეთი იშლება, ამ ხელა იმპერია ვერ გაქრჩავს რა თქმა უნდა. მერე იქ თავისთავად ჩინეთი მოდის, ჩინეთი ეს არის ბომბი რა ფაქტობრივად, ბომბი. საკმარისე, კარგი ბიჭი ხარ. აი მივიღე ხო? მიიღეთ, კი, მიიღე ისე თავისუფალი ხარ, თავისუფალი. უმიჭიერესი ბიჭი, ტაქსი მძღოლი. ყველა საკითხია. ტაქსი მძღოლი. რა სიგრიჭები, ერთი მაინტერესებს, რას გაცინებს? იცინე ხო, იცინე და წლის ბოლოს ვიცინებ მერე მე არჩევნებზე. ხო. სხვათა შორის დღეს ჩვენ იცით როგორი დღესა გვაქვს? როგორ რას იბუყნები შენ? იცით დღეს როგორი დღესა გვაქვს და გვყავს დამსწრე. შემოდამსწრე და აბა თქვენ იცით თუ კი რაიმე გაგეგებათ გისწავლიან ამ ხნის განმავლობაში იყავით ყურადღებით და ყოჩაღად. მოვზადით. იმედი ქონდეთ მას. არა, ჩემი. არა. ჩემი. აი ჩვენი დამსწრე მოვიდა. მოვზადით, ბატონო. თუ დავუკვეთ ბაპაპტით. იცხედი, როგორ ხარ? როგორ გაკეთე ყველაფერი? დიახ, მახსოვს. ხო, საბჭოთა ბოტი ცოტა პასუხი იყო რაღაცა ძაცა სტრუქტურის ისიც იყო და მოიცალეთ როგორც იქნა და დაბძანეთ ბატონო. და ეს ესენი არის სულ. დიახ, ესენი არის. და კარგი, აბა დავიწყოთ, აბა. თქვენ როგორ მზადებით, როგორ ახართ ხო კარგად? დაძაბულობას პალაბეტა ჩუბი იყო პალაბეტში. ბობოხიძემ და იმათ დაცხოვ მოადგილე როების, რა ქვია, მიწის. ხო და ბობოხიძე მოიგო, მაგრამ იბა ტოჩკები იცის. აბა ეს დაჭუჭის ჩემთვის ხო, შე ტოჩკები იცის. ნუ გასაგებია, დიდი მადლობა. ეს იყო, ეს ვითარება იყო. გასაგებია, დიდი მადლობა. ხვდებით ესეთ მომენტს, ტუკ-ტუკ გეუბნებით მე უბრალოდ. ძათური ვითარებაა, დიდი მადლობა, გასაგებია, დიდი მადლობა. თვითონ არ გამოწიხე ეს. საკმარისია. ისე ხო გამოწიხე რომ ეს ჩვენ საკმარისია ბატონო, აგერ ეს გასინჯეთ, ეს ნუგა გასინჯეთ, ცოტა ხანი იქნება ჩაგეცებოთ კბილებში და ცოტა ხანი ვეღარ ისაუბროთ. დიდი მადლობა. აბა, მაწვილებო. რა გქონდა დღეისათვის მომზადებული, რა უნდა მოგვემზადებინა? აბა, ვინ იცის? მას. მე ვიტყვი მას. ადექი შენ. Yes, ადექი. მას. დღეს გქონდა სამი რაღაც მოსაყოლი. პირველი იყო, ესე იგი, ოპონენტის გალანძღვა. დიახ. პენსიის ვითომ გაზრდა. დიახ. და ტყუილი დაპირება. დიახ, დაიწყე. მას პირველი ორი საკითხი ვერ მოვასწარი, ვერ ვისწავლე კარგად, იმიტომ დამატებითადაც აქაც ხო რაღაცებს მეცადინეო პირველი ორი და ვერ მოვახერხე. დაჩეკი. და პირველი ორი ვერ მოახერხე. მერე როდის მოახერხებ? მასწავლებელო, აუცილებლად შემდეგ გაკვეთილზე მოგიყვებით ამ ორივეს, იმ ორივესაც, რომელიც მაშინ გვექნება და წინა ორი გაკვეთილის მასალასაც მოგიყვებით. არა უშავს, ხელი შეეშალა ადამიანს, არ არის პრობლემა, არ არის პრობლემა, ხელი შეეშალა ადამიანს. არა უშავს. მესამე მომიყევით ტყუილი დაპირებები. მომიყევით ტყუილი დაპირება მომიყევით. მასწავლებელო, აბა რა ვქენი ეხლა? მესამე არ მოგიყევით ტყუილი დაპირება, კაცო. ნიჟერია. მესტიანია, მა. ისა ესა. მე ვიკეთე ესეთი კითხვა ჩდუშება. დიახ, შეგიძლიათ, არ არის პრობლემა. ჩემები არიან, დაუსვით კითხვა, რომელიც გნებავთ. სტრუქტურა ისე და კითხვა დაგისვათ ბიდა ერთი ეს აი შემაგათა თუ შეიძლება რომ კითხო ხო მაგრამ ეს ხა 20-ად განახებთ 20-ულად. დიახ, მას. და 4 გასხვება რო იპოვო შეიძლება ესეთ რაღაც ჩავ თუ მეტიც იქნება მეცაც გავაკეთებ თუ მეტი იქნება. კი 4 გასხვება იპოვო 20-ად განახებოდი ხო ეს თუ შეიძლება ეს თუ დაკავეთ. დიახ, დაკავეთ. ხო იპოვე ამ 20-ში 4 გასხვება. პირველი განსხვავება მას ის ნაციონალია, ეს ოცნების წევრია მას. კი ბატონო, კიდე? ხო. ის სისხლის მსმელია, ეს არ არის სისხლის მსმელი. კი ბატონო, საკითხია, კიდე? ის საკრებულოს წევრი, ეს საკრებულოს თავმჯდომარე მას. კი ბატონო, კარგია. იცი თავ გავიწყდება შენ. რომელი? თავ გავიწყდება. რომელი, აბა? ეს ნაციონალია, ეს ოცნების წევრია, ეგ გავიწყდება შენ. ეგ რანაირად ის არის ნაციონალი და ეს ოცნების წევრი რა. აი ეს 4 წლის მერე გეუბნები მე. აჰა, ნუ 4 წლის მერე. მაინც არის ის გამოცდილება. თუ იპოთეკა არ უნდა ქონდეს, თუ იპოთეკა და დაიჩაგერებ იპოთეკაში. თუ საღო თუ არ და დაიჩაგერები ძალიან. ეს ეს ახალი გადმოსულია და არ იცოდა, კარგად არ იცოდა ეს საკითხი. სად არის კუხიანიძე, იმან იცოდა ეს კუხიანიძე სად? კუხიანიძე სად არის, რატო არ არის დღეს? რატო არ მოვიდა? მას მამაჩემსო მანქანა გაუფუჭდაო და ვერ მოვედიო. რა მანქანა გაუფუჭდაო მამაჩემს? სიცრუის მანქანა მას. სიცრუის მანქანა. რა ჭირსო? 9 წელი ხო დაჯილე გინებდა იქით აქეთ, მაშინ არ გუჭრებოდა, ახლა რა ჭირს? რიტორიკა აქვს მას შესასვლელი და სუხოი დაპირებები გამოსაცვლელი. აჰა, კარგად ძალიან. რას იშოვს აქ რიტორიკას ახლა? ვერანაირად. კარგი, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. აბა ბავშვებო. თუ მეტყვით, რატომ არ იმატებს პენსიები და როდის მოიმატებს პენსიები? თუ იცით? არის ეს ახალი გაკვეთილი არის. აბა გაიგე, როცა წაეთრევა, წაბნელდება, წაშავდება, საკაშო. როდის მოიმატებს პენსიები გაიგე და წაეთრევა, წაბნელდება, წაშავდება, ჯერ არის და მერია წაბნელდება. მოპატიეთ მას. განსხვავება წაეთრევა, წაშავდება, წაეთრევა, ჯერ განსხვავება. აი, იტირებს. ზამარტივი წასახო, რატო გმახსოვე? ზამარტივია, წაეთრევა, წაშავდება, წაშავდება, ზამარტივია. წაეთრევა, წაბნელდება, წაშავდება, უცებ უნდა თქვის და კი ბატონო, კი ბატონო. თუ გაგაღვიძო და გახსოვდე, წაეთრევა, წაბნელდება, წაშავდება, ზამარტივად. როგორ? ჩემ ეს როგორ უნდა კითხო ახლა, როგორ კითხულობდი? გასაგებია ხო, ყველამ დაიმახსოვრე. როგორ კითხულობდი? ვერ გავიგე. ბოდიში, შენ რატო არ იმეორებდი, ძალიან მაინტერესებს. და საერთოდ ეს ვინ არის? ვიტყვი? ახალია, ახალია. ვიმზადებით. დღეს განმოვიდა. თუ შეიძლება გაგვეცა იმ დრო ვიცოდე. ახალია მას. გამარჯობა, მე გახლავართ ვასილ ფხასაძე. ფხასაძე? დიახ, ვასილ ფხასაძე და ფხასაძე. მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრებაა ძალიან დათგუნული ვიყავი და დამდაბლებული, იმიტომ რომ გულის დამრიგებელი არავინ მყავდა რა და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ რომ ეს იჭკუა დამარიგეთ და აგერ 40 წელს მიტანებული ვარ და ლექსიც დავწერე რა თუ შეიძლება. საინტერესო. თქვენ ეს ნებართვი წავიკითხო. დიახ, გისმენთ თქვენაც. ლექს ქვია დამრიგებელმა მითხრა ნუმეძებ. დამრიგებელმა მითხრა ნუმეძებ. სამასწავლებლოს ოთახში მნახე. სკამზე თუ ისევ დამიდებ ჭიკარც. იცოდე მშობელს გამოვიძახებ. დამრიგებელმა მითხრა ნუმეძე. გენაცვალე, დიდი მადლობა. საკმარისია. გადასარევი კარგი. კარგი, გადასარევი. ისევ დავიდგუნე და ისევ დამდაბლიდი რა. ჯოჯოსკოპის გაქვს ლექსები, ჯოჯოსკოპის წერა კიტიპა ხო წერე ლექსები. დაბრძანდით მაშინ, დაბრძანდით. ბოდიში მე გავალ თუ შეიძლება. და რატო გადიხარ, დაბრძანდით. მეძახია რა. ვინ გეძახის? მეძახის რა. ვინ გეძახის? სამშობლო მეძახის. კარგი, მიბრძანდით, კარგი. კარგით. გენაცვალე, გავაგრძელოთ მაშინ ჩვენი. მობრძანდით გენაცვალე. მოგესალმებით გენაცვალეთ, ყველას მოგესალმებით. როდესაც მასწავლებელი მოვიდა ჩვენ საკლასო ოთახში, ოდნავ დაგვიანებით, მას უნდოდა რაღაც ეთქვა, მაგრამ ხმა ქონდა ჩახალეჩილი. მაგრამ მერე მოინდომა რაღაც დაეწერა დაფაზე, რაღაც რო დაეწერა. მაგრამ გაიხედა, გამოიხედა, ცარცი არ იყო. და გენიოსი ჩემი სახით, იმიტომ არის გენიოსი, რომ ადგეს, გაიაროს, გამოიაროს და თქვენ საკლასო ოთახში შემოვიდეს და ცარცი გთხოვოთ. ცარცი ხომ არა გაქვთ გენაცვალე. ვაიმე, სამწუხაროდ არა გვაქვს ცარცი. არა გვაქვს. კარგი გენაცვალე. სხვათა შორის გენიოსი, იმიტომ არის გენიოსი, რომ ასეთი რაღაც თქვას, ყველაფრის გაჩერება შეგიძლია დროს ვერ გააჩერებ. 5.5-ია. დიდი მადლობა. კარგი. მე მივიღე მაქსიმალური სიამოვნება თქვენთან შეხვედრით. მადლობა დიდი. გაიხარეთ, დიდი მადლობა პირიქით. აბა, აბზანდი ფეხზე. თემური აბზანდი ფეხზე. დიახ, ბატონო. და ჩამომითვალე პოლიტიკოსის სალანძღავი სიტყვები. პოლიტიკოსის სალანძღავი სიტყვებია. ძალიან ბევრი უმბრავია. მარა ხარ ადამიანი, რომელიც აი ერთი წუთი ხარ ცუდია რომ ჩემო კაკო. ქადა? მოусმინე ბიჭო. და პოლიტიკური გასალანძღავი სიტყვები არის. ესე გამოვა, ერთი წუთი, ესე გამოვა. შენ ხარ ბლუყუნებ ესე. შენ პოლიტიკოსი კი და გახდე და შენ ესე ბლუყუნებ. შენ თუ ესე ბლუყუნებ, შენ აქ რო ბლუყუნებ, აუჩავს რო შეხვდები ქასისო, სათუ შენ გაიგებ შენ ლაპარაკს. შენ მე ამას შენ ლაპარაკი შენ რა უნდა გაგებინოს, როცა შენ თუ ბლუყუნებ. ესე ბლუყუნებ შენ პოლიტიკოსი კარგად უნდა ბეტყოლებდეს. თუ კარგად ის გააკეთოს, ესე გამოვა ჩემო კაკო. თუ კარგად აბეტყებ რაც შენ პოლიტიკოსი მას. შენ კაცი შენ გაიგებს ლაპარაკს. მართლაც. ეს არის და ცუდია. თქვა ადამიანი. ცოტა ხანში ვიტყვი. ხო, დაჯექი და ცოტა ხანში ვიტყვი მეც რო ჩაგიწერ იქ მას რა ქვია, დაბალ ნიშანს და ვერ ეღირსები ატესტატს. ამ წელიწადში და ვერც იმ წელიწადში იქნები ეგრე. კიდე დღესაც უნდა ჩამიწეროთ ორი არის. დღესაც უნდა ჩაგიწეროთ. კარგით რა, მასწავლებელო რა. გეხვეწები, თქვენ ახართ კორუმპირებული, პოლიტიკურად ანგაჟირებული და გახსუებული ადამიანი. ემასე შეკაცო, ემასე. აბა რა გთხოვეთ ეხლა? თქვენ ახლა ძროხა, თხა და დებილი. ახლა ნიშანს ნუ გააფუჭებ, იცოდი ახლა ეგ სხვა იმას გადადიხარ უკვე თემაზე. ნიშანს ნუ გააფუჭებ. კარგით, გავაგრძელოთ ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი. აბა გადაბრალების ოსტატობა, ვინ იცის კარგად? ამან, არა, ამან უფრო იცის, ამან უფრო კარგად იცის. გადაბრალების ოსტატობაში ყველა მაგარი ხართ. ოჩა, კარგია. პრორუსული გამნათქვამები თუ იცით ვინმე კარგად? აი შენ რა პრორუსული, კი ბატონო, იციან. განვლილი მასალაა ჩვენი. პრორუსული. ჩემთვალე. დათვი რომ მოგერევა ბაბაია უნდა დაუძახო. ნაგიბება. დახედე რუკას ის რამხელა შენ რამხელა ხარ. კაგია. თითო ჩექმა რო გადმოაგდოს ამოქოლავენ. კაგია. კიდე რა ვიცი მას ყველამ რო დააცემინოს რუკიდან ამოგაგდებენ. კაგია. ხო და ვის ეჭიდავები? ვის ეჭიდავები ძალიან კარგია. ვის ეჭიდავები? მართლა ვის ეჭიდავები? დიახ, ესეთი ვის ეჭიდავები კიდე რა ვიცი. ესიც კაი, ჯოჯოსკოპეტიც კაია, ჯოჯოსკოპეტი. მართლა ხან გული კილომეტრი გადმოწიეს საზღვარი ჩვენ უბიდო დავიწყოთ, ეს კაია. ისა და ეს სად არის, ისიც კაი, შეწერია. ამერიკა სად არის, ეს სად არის? ამერიკა სად არის და ეს სად არის? კაია. ის სად არის, ეს სად არის, მართლა ის სად არის, ეს სად არის? კარგია. კარგია, მართლა მომზადდი. მომზადდი. კარგია ეს. დიახ. მომზადდი. ბატონო და გამარჯობა. გამარჯობა გერცვან. ტყუილად ვიდექით იმ წვიმაში და ქარში პაშოკები მივიღეთ და ხარ უნდათ. პაშოკები ტყუილად ვიდექით. ტყუილად ვიდექითო, წვიმაში და ქარშიო პაშოკები ხარ უნდათო და გამომიშვეს. არ მინდა კაცო, არ მინდა როცა ვიყიდე ეგ პაშოკა დავიღე მაშინ რაში გამომადგა. არ მინდა და კიდე რა მაინტერესებს. ჩვენი დრო მევიდა? ბატონო? ჩვენი დრო მევიდა თქვა? არ ვიცი, არა, რა ვიცი. არა, ქვევით მანქანას ვიპარავდა ვიღაცა და რა ხდება თქვა და ჩვენი დრო მევიდაო და მე თქვი ჩვენი დრო მევიდა თქვა და არა, არა, გენაცვალე, არა, არა. არ მოსულა, ხო ჩვენი დრო? არა, არ მოსულა. ხო, არა, მე არც მეჩქარება, აგ ვიკლები. ბატონო სასას სიგარეტს ვოცე. კაი, არ მოსულა, ხო ჩვენი დრო? არა. აგერ ვიკლები, მე. კარგით, გენაცვალე. აგერ ვოცებ სიგარეტს. მე არ მეჩქარება. კი ბატონო. აგერ ვიკლები, აგერ. უთქვენო, თუ მოვიდა, ჩვენი დრო აგერ ვიკლები. ჩვენი დრო თუ გამოვიდა, არ მოგამოგაპარეთ. გამოგაპარეთ. დიდი მადლობა. მოდი შეხეცა. ტუალეტის კონფლიქტი არის ახლოს საერთოდ უცებ. ბატონო? ტუალეტის კონფლიქტი. ტუალეტის კონფლიქტი როგორც გახოს. ასე გავა, ხო, კაი. თუ შეიძლება მალე მოვა, გაგზეთ. მეორე კარებში უნდა ძალიან მალე მოვა. კარგით, ვაგრძელებთ ჩვენს გაკვეთილს. გამოგხსენე რაც გინდა ეგენი გავწიოთ. ყველაფერი. ვინ არიან ესე? რა რა ხდება? გადექ რომ წამოვიჭირე ეხლა. ერთი წუთი, რა საკეთებს? ერთი წუთი, განაცხადე, რა ერთი ძამი, მეგობარო, მოქალაქე. გიგა, რაღაცა, ჩაცმაზე გადავახევ თავზე აფურცეს. დაწყლები. ჩაცმაზე გეტყობა შენ ხარ უფროსი. რაშია საქმე? რატო უნდა დავტოვოთ? აქ უნდა აშენდეს, გაკეთდეს მაღალტექნოლოგიური საერთაშორისო დონის სასადილო. მას მოუსისხლავთ, ჰა? არა, რას ბადიალობ შენ? პროვოკატორია. პროვოკატორია. ეგერე რა. აიღეთ რეკვიზიტები, წამომზადით ყველა მომყევით და მიტინგი კანცელარიასთან. წავედით, მიტინგი. წავედით ეგრევე მიტინგი მოვაწყოთ და დავანახოთ ჩვენი უფლებები, დავიცვათ, დავიცვათ ჩვენი უფლებები. უნდა წამოიყვანო, ნაციონალებს დაგვჭირდება? ეი, შე, ბოთე შე. რა იცი, რაში დაგჭირდება? წამოიყვანო. მაფალია მაფალია. რა მიშო ხელი? ამოდი.